Roboskyve tquruma shiro, desadz mravali xalquri zemis samudamo davitskebas მიეცა ბერიკავის ტრადიციამ მისთვის დამახასიათებელი მასობრივი თეატრალიზებული ხასიათის გამო დღემდე შემორჩენილია. ბერიკავა წელიწადში ერთხელ ყველიერის კვირას იმართება და მის ანახავად კახეთის სოფლებში ბევრი ადამიანი იყრის თავს. ნინო მჭედლი და კახა ქელდიშვილი სტუმრობდნენ დიდ ჩაილურს. და ბუნებრივია სიუჟეტიდან გავიგებთ რა ხდება ბერიკაობაზე. ეს დღე სოფელში ხმაურით, ენერგიულად დაიწყო. ორღობეში ყვირილითა და მათრახების ცემით ბერიკები გამოჩნდნენ. საზეიმო დღისთვის სამზადისი დაახლოებით 2 კვირით ადრე იწყება. ფორმებს აუცილებლად ბერიკები კერავენ. მიშიკო ჯაჭვაძე წლებია ამ პროცესშია ჩართული და ოჯახის ტრადიციას აგრძელებს. დაახლოებით 2 კვირით ადრე ვიწყებთ ხოლმე სამზადის. ანუ აქ მხოლოდ ფორმა არ არის, მზადდება სხვადასხვა ატრიბუტები, საჭიდაო მოედნის გაკეთება. ყოველ წელს ახალი ფორმები არის. Ну, იმიტომ რომ ის უკვე ძველია, ის იმ წლის იყო და ახალს ახალი ფორმით უნდა შეხვდეთ. იმაგრებული არის ტანსაცმელზე ესეთი ფერადი ნაჭრეები. ძველად სხვანაირად იყო ხოლმე. ძირითადად სულ თხის და ცხრის ტყავებში იმოსებოდნენ. მართალია, ძველ დროში ფორმები არაფერადი ნაჭრებისგან, არამედ ცხოველის ტყავისგან იკერებოდა, მაგრამ ამ განსხვავებების მიუხედავად მიხეილ ჯაჭვაძეს უხარია, რომ ახალგაზრდები სოფლის ტრადიციას ინარჩუნებენ. კარგი სანახაობა იყო რა, მენაცვლე კი ახლაც, ახლაც კარგია, არათი ამბავი გააკეთე. 10 წლის სამანში ვიქნებოდი რა, 8-9 წლის ესეთი ის რო იყო ჭიდაობა, ჭიდაობა იყო ხოლმე. ვიდეო თაბა ბავშვები ეგეთ მაგეთ, ეს ბერიკაობა რო დაიწყო, დაიწყებოდა გავყვებოდით ხოლმე და ვუყურებდით რომ რა იყო, როგორ იყო, რანაირი იმით. ხნიერი ხალხი მიდევდა, უყურებდა, ხმაურობდნენ. ეჩინოდნენ ერთი ამბავი ჰქონდათ. ბერიკაობა დღესაც საყოველთაო ზეიმთან ასოცირდება. კოსტიუმირებული ბერიკების გამოჩენას ან ბერიკოების, როგორც მას დიდ ჩაილურში უწოდებენ, დიდი თუ პატარა მოუთმენელი სიხარულით, ხშირად შიშითაც ელოდება. გუთექს წლიდან ავზივარ ბერიკოში ავიცი და მივყვებით ამ ტრადიციას, რა ვიცი. ეს შთამომავლობით გადმოდის, ეს დღესასწაული და რა ვიცი, ჩვენც მივყვებით ამ დინებას. ბერიკაობა წელიწადში ერთხელ, ყველიერის კვირის ბოლოს ტარდება. ნამდვილ ბერიკებსაც მხოლოდ ერთხელ, სოფლებში, დღეობისას შეხვდებით. დღის მანძილზე ბერიკები სოფელს კარდაკარ ჩამოივლიან. ოჯახები მათ ხელცარიელს არ გაუშვებენ, ზოგიერთი ფულსაც აჩუქებს. თავარია ბერიკას ახლიდან ხელცარიელი არ გამოვიდეს. ასე გროვდება სურსად სანოვაგე, რომელიც დღის ბოლოს ერთ ოჯახში მოიყრის თავს და ზეიმიც იქ გაიმართება. ეს ტრადიცია არის, ჩვენ მოგონილი ხვალ ძველებმა მოგონილია და აი ხალხი რაც შეგვიძლიან ზოგი ღვინო იაძლევდით, ზოგი ისა რომ მე კაი ფორმალი მიდიოდა ამ ბერიკების მხრიდან. მე ამაძევარეს ვიყავი. კარგია ყველაფერი, ახლა აბა ჩვენ მეტი გასართობი არ გვაქვს და ეს რა დაგვრჩა რა. თანამედროვე სამყაროში ბერიკაობა მხოლოდ ცალკეულ სოფლებში თუ აღინიშნება. ამ კუთხით განსაკუთრებით გამოირჩევა კახეთის სოფლები, პატარა და დიდი ჩაილური. უმეტესად რიტუალს გაზაფხულის მოახლოებას უკავშირებენ. ყველას იმედი აქვს, რომ წელი ბარაქიანი იქნება. ამ ყველაფერს კი შეცვლილი ხმითა და ცეკვით გვატყობინებენ. ვისაც თავი ლაპარაკებით უცნობები რომ იყოთ რა, ესეთი ხმით. ყველა ძირითადად ერთ ხმაზე ლაპარაკობს და რომ ვერ შეძლონ ამ ოცნობა რეალურად მინდოს. ამ შეევით რასაც ჩვენ ვაკეთებთ, გამოვხატავთ იმას, რომ გაზაფხული დადგა და გაზაფხული დადგომას აღვნიშნავთ. ტალახი იმიტომ არის, რომ ეს დღესასწაული არ დაგავიწყდეს და თქვა, რომ ამ დღესასწაულზე რაღაც იარა დამიტოვეს და გამიშეს ისევ. ტალახის წასმით ბერიკები ასალმებიან უცნობებს. ასევე მადლობას უხდიან ოჯახებს ნობათისთვის. ძველად ბერიკები თეატრალურ წარმოდგენებს მართავდნენ. ერთი ბერიკა დამპყრობელს განასახიერებდა. დანარჩენები მას ტალახს ესროდნენ საქართველოს განთავისუფლების ნიშნად. მილიცია დაგდებდა, გვიშლიდნენ, არ შეიძლებაო და იმას გუშრებოდნენ, დევნიდნენ. رو داوینا خان میلیتیس مانکانه گاور بود داویما لبود کابی دو نم غموی دو خیلی خلاد کابی چرا بیت خونه من خونه میره میشه نگه نلان لایخلا داده چیتونه اون نمیارو دویل ترادیتی بیار دایی بیت خود غمودی تو دا سکین تو سداریان چی میبیچی بیریکو مودیز گناتوله مایات نتیل دار ای مایات نتیلو دکاوی بولی خود سیخش ای ماشین شوینه بیریکو ویدا گان تا بیت نیز غموی قانز ای کلان مودیس استرادیتی სოფელს რომ შემოივლიან ბერიკების საჭიდაო მოედანთან შეკრებილი ხალხისთვის გასართობ წარმოდგენას მართავენ. ეწყობა შეჯი ბრიჭიდაობაში. აქვეა კაჩაია, დიდი საქანელა, რომელზეც ბერიკებთან ერთად ნებისმიერს შეუძლია გართობა. ბერიკაობას დიდ ჩაილურში ბევრი სტუმარი ხავს, როგორც მეზობელი სოფლებიდან, ისე ქვეყნებიდანაც. თითქმის ორი თვეა რაც საქართველოში მოგზაურობ. ყველაზე საჭირო სიტყვებიც ვისწავლებ. მაგალითად, ძალიან გემრიელი, ძალიან ლამაზი ბებია, უღრმესი მადლობა. ადგილობრივებმა, რომლებმაც ეს ღონისძიება დააორგანიზეს, სახლში შემიპატიჟეს. გვინითაც გამიმასპინძლდნენ. ძალიან საინტერესო დღეა, მე ვფიქრობ, ბერიკები მსახიობებს გვანან ამ კოსტუმებითა და მოძრაობებით. დაღლილი სტუმრებისთვის ეს დღე კახური მასპინძლობით გვირგვინდება. მხოლოდ ბერიკაობას ცხვება განსხვავებული ქადა კეთზე. ყველა ოჯახი ბერიკაობს ყველიერის კვირაში აუცილებლად ბერიკაობამდე 1-2 დღით ადრე აუცილებლად აცხობს კეთში. ცხება უძველესი ტრადიციით. ძალიან მარტივი მასალა აქვს, მიუხედავად იმის, რომ ძალიან გემრიელია. ფქვილი, ხახვი, სცენარეული ზეთი, შაქარი და ძალიან ცოტა მარილი. და რაც თავარია, როცა ვინმე ამას ამზადებს, არ უნდა დავიწყოს ბევრი სიყვარული. Taobebs შორის ზეპირ სიტყვაობით გადმოცემულ ხალხურ დღესასწაულს განსაკუთრებულად უფრთხილდებიან, რათა სხვა სოფლების მსგავსად, აქაც დავიწყებას არ მიეცეს.